დაბადებამდე ერთი დღით ადრე ბავშვმა კითხა ღმერთს: არ ვიცი რატომ მივდივარ იმ ქვეყანაში, იქ რომ დავაკეთო? ღმერთმა უპასუხა: მე შენ ანგელოზ გაჩუქებ, რომელიც ყოველთვის შენს გვერდით იქნება, ის შენ ყველაფერს აგიხსნის. მაგრამ როგორ უნდა დავიგო რას მეტყვის? მე ხომ მისი ენა არ ვიცი. ანგელოზი თავის ენას გასწავლის, ის ყველა უბედურებისაგან დაგიცავს. შენთან როდის და როგორ უნდა დავბრუნდე? შენი ანგელოზი ყველაფერს კითხვის. ჩემს ანგელოზს რა ჰქვია? მნიშვნელობა არ აქვს რა ჰქვია. შენ მას დედას დაუძახე.